რა თქმა უნდა მოვიმატა, როგორც. აი უფრო მეტად რაზე არის მომატებული? კარაქი, რძე მაღაზიაში რომ იყიდება, სასწაულია რომ ლუდი უფრო იაფია ვიდრე რძე. კი, არის რაღაცებზე არის მომატებული, კი აუცილებლად. იმიტომ რომ რო შეხვალ თუნდაც მარკეტში, თუნდაც ბაზარში, თუ ღირს რაღაცა, მეორე შესვლაზე უკვე მომატებულია ფასები, კი. კი, მოიმატა. რა თქმა უნდა, მოიმატა. აი წინა თვეებთან შედარებით გაზრდილია ფასები? კი. აი უფრო მეტად რამე კონკრეტულ პროდუქტს ხო არ გამოყოფდით, რაზეც მოიმატა ფასებმა? რა ვიცი, სულ ყველა პროდუქტმაცა და ყველაფერმა მოიმატა. ყველაფერმა მოიმატა. მარტო პენსიებმა და ხელფასებმა არ მოიმატა საწყალი ხალხისთვის. საერთოდ გაზრდილია. აი უფრო მეტად ხომ არ გამოყოფდით რომელ პროდუქტებზე? ყველაფერზეა შვილო მომატებული, სულ ყველაფერზე აბსოლუტურად. პენსიონერმა რითი უნდა იცხოვროს, რამდენ რამეზე უნდა გააწუდინოს, გადასახადებზე, საკვებზე თუ რა ვიცი მე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი უფრო კონკრეტულად ხომ არ აი შვილო დავდივარ პენსიის ანაბარად და სოციალურად დაუცველი ვარ და ეკონომიურად დავეძებ რომ რაღაცა იაფად ვიყიდო. აი ესე იმდენად გაჭირვებულები ვართ. ძალიან. აი წინა თვეებთან შედარებით? კი, ყველაფერი ძალიან გაჭირდა ცხოვრება ძალიან. ყველაფერი მომატებულია. კი ატყობთ რა სიტუაცია დღესდღეობით საქართველოში და რა ვიცი რა იქნება მომავალში. აი უფრო კონკრეტულად რომელ პროდუქტებზე არის მომატებული ფასები? ყველაფერზე. სულ ყველაფერზე მომატებულია.